ადამიანის უფლებათა დაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე ბესელია, შეწყალების კომისიის ყოფილ თავმჯდომარე ალეკო ელისაშვილსა და ჟურნალისტ ელისო კილაძეს სასამართლოში უჩივის. ბესელიას ადვოკატმა საქალაქო სასამართლოში სარჩელი უკვე შეიტანა. გიგა კვერენჩხილაძე საუბრობს რადიო მაესტროს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ გიგა, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენ შეკითხვებს. თავდაპირველად კითხავთ სწორედ ამ სარჩელთან დაკავშირებით, რას ითხოვთ ამ სარჩელით და კონკრეტულად რა არის სარჩელის შინაარსი? ამ სარჩელით ვითხოვთ, მედიაში გავრცელებული ცილისწამების გამო სასამართლოს მიერ დადგენილი ფორმის ცნობის გამოქვეყნებას. ანუ გასაგებად რომ ვთქვა, ესაა სარჩელი ამ ცნობების უარყოფასთან დაკავშირებით, ცილისწამების ცნობების უარყოფასთან დაკავშირებით. ბატონ გიგა, ამ შემთხვევაში ალეკო ელისაშვილს და ელისო კილაძეს მოუწევთ რომ დაამტკიცონ თავიანთი განცხადებები. გამოძიების დასრულებამდე თუ იქნება შესაძლებელი რომ თქვენს მიერ შეტანილი სარჩელი იყოს განხილული და შესაბამისად საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული? მე ვერ გეტყვით გამოძიება როდის დასრულდება. რაც შეეხება სამოქალაქო დავას, ანუ რაც ჩვენ შევიტანით ესა სამოქალაქო, 2-დან 5 წამდეა კანონის მიხედვით ვადა. ну ხარდება ამბადების დაცვა ხან ვერა. აქედან გამომდინარე ახლა მე ნამდვილად გამიჭირდება თქვა, როდის დასრულდება ან გამოძიება ან სასამართლო. თუ კი თქვენი მოთხოვნა დაკმაყოფილდება, რა ფორმით მოითხოვთ რომ ამ შემთხვევაში ალეკო ელისაშვილისგან და ელისო კილაძისგან იქნას უარყოფილი განცხადება? ესა ძირითადად ესა ტელევიზიებით გავრცელებული განცხადებები, შესაბამისად იგივე ფორმით უნდა მოხდეს ამის უარყოფა. ну моралურ ზიანს ასე ვთქვათ ამ ეტაპზე არ ვითხოვთ. ოდიშის მოხდის დავალდებულება კანონის მიხედვით არ შეიძლება. შესაბამისად რა საშუალებასაც კანონი გვაძლევდა იმ სახით შევიტანეთ საჩვენებს. ბატონ გიგა, თქვენ თუ ხართ საქმის კურსში იმ გამოძიებასთან დაკავშირებით, რომელსაც პროკურატურა აწარმოებს ალეკო ელისაშვილის განცხადებებთან დაკავშირებით, დღეს ეგრეთ წოდებული კოკანის საქმეზე ბრალდებულა ანასტასია ზაუტაშვილის შვილმა ლაშა ორბელაძემ, რომელიც ამჟამად ბრიუსელში იმყოფება, ეგა ბესელიას და მანაკო ბახიძისთვის ქთამის გადახდა და დაადასტურა. ამ ინფორმაციას ავრცელებს ქართული გაზეთი და ასაჯაროებს მიმოწერას, რომელიც არსებობს. ეს არის ჩორი და ტყუილი, გავს ფაქტს, ადგილი ვერ ექნებოდა ქთამის გადახდას, ადგილი ვერ ექნებოდა. აქედან გამომდინარე ის ცნობები, რაც გავრცელდა ამ ფეისბუქ მიმოწერა, სავარაუდოდ ესაა შეთქმული და რეალობასთან კავშირი არა. თუ ხარ თქვენ გამოძიების საქმის კურსში, რა ეტაპზე არის ახლა გამოძიება? არავინ, ნუ ბუნებრივია, ახლა ჩვენ არ გვაქვს არანაირი ისეთი სტატუსი სამართლებრივი, რომ ჩვენ ვიყოთ უფლებამოსილი, რომ ვიცოდეთ გამოძიება რა სტადიაზეა ან როდის დამთავრდება ან ამის შემდეგ. ახლა ამასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა არავითარ ინფორმაცია არ მაქვს. მაგალითად პროკურატურას უნდა მიმართ. კიდევ ერთ ინფორმაციას დავაზუსტებთ, თუ ხართ ასევე ამ შემთხვევაში ინფორმირებული, ქალბატონი ეკა ბესელია თუ დაიკითხა განმეორებით პროკურატურაში და ბოლოს როდის მოხდა მისგან ინფორმაციის? არ ვიცი, არა, სამწუხაროდ მაგაზე არავარ ინფორმირებული. გასაგებია, დიდი მადლობა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის ეკა ბესელიას ადვოკატი გიგა კვერენჩხილაძე საუბრობდა რადიო მაესტროს პირდაპირ ეთერში.